Aeroportul de acolo bizdro serti praligațnele dreschime urez da umate zgamoze ban copil mers serti twistin marne ulșim ochtare incidenti ga uxena am dresc amere masarce unu comisie stauș domari sotarși șeceli ramdeni me opozicioneri de ceașli lihma urian ischtoma de apexiria dar voi obze comentare bi mașina zgaketa tumța ahla da știa kitua ratum mai izda mai izgigi ugulava vis rogori musazreba ox tamar cihla zegiambot. Xmamgali sitqobi da konflikti Marneulis saulko komisiis tavshdomarestan ugulova shesadzloa patimrobat dauchdes. Dres datsvis kvesh mqopis sanakhavat misul advokats sabraldebo siurprizi da sakmeshi akhali epizodi dakhda. Qolasu surprizi ikneba is albat rom უკვე დაანონსებულ უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციას და ყალბ დოკუმენტს დაემატა მარნეულის ეპიზოდი, რომელიც ბრალი წარედგინა ჯგუფური მოქმედების ორგანიზებისთვის და იძულებისთვის. Არცნობს თავს დამნაშავეთა მიიჩნევს უკანონო დაკავებულია პოლიტიკური მოტივების გამო. Მე პირადად ვიყავი იქ, ნამდვილად არ მენაღვლება რა ბრალს წარმიდგენენ ან არ წარმიდგენენ. ვიდეო მასალაში, რომელიც დღეს უკვე მტკიცებულებად იქცა, ირმა ნადირაშვილიც ჩანს. Რატომ გამოარჩია პროკურატურა მხოლოდ უგულავა, როცა კადრებში სხვებიც არიან. Დეპუტატისთვის ეს მორიგი აბსურდია. Განსაკუთრებით აბსურდთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ გიგი უგულავა უნდათ რომ ციხეში ჩამწყდნენ და ის ადამიანები, ვინც ხონში, მარტულში, ანაკლიაში ის როდენ ცეცხლსასროლი იარაღიდან არბევდნენ საარჩევნო უბნებს, ცემდნენ ადამიანებს, ეს ადამიანები გარეთ გამოუშვეს გირაოს გადახდის შემდეგ. Არის თუ არა საქმეში პოლიტიკური მოტივი და რატომ მხოლოდ უგულავა? Უმრავლესობა ამბობს, რომ კითხვაზე პასუხის ადრესატი პროკურატურაა. Მე არა ვარ საგამოძიებო ორგანოს წარმომადგენელი, ან პროკურორი, ან გამომძიებელი, რომელიც შეიძლება ციხმებში შევიდეს ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით. Ჩათვალა გამოძიებამ, რომ ამ შემთხვევაში არის დანაშაულის ნიშნები, ეგ ერთი საქმეა, ეს ყველაფერი. Ნუ ახლა რაც დავინახეთ ერთია, რაც არ დაგვინახია, შეიძლება კიდევ რაღაცები ხდებოდა, ხო? Არჩევნების დღეს ხმის მიცემის ფარულობის დარღვევის ფაქტზე ჩვენ ვამბობთ, რომ ეს ქმედება შეიცავდა სისხლის სამართლის ნიშნებს. Ნინო ლომჯარია დავით ნარმანიას დედის ინციდენტზე საუბრობს. Სამართლიანი არჩევნების ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ საგამოძიებო უწყებების რეაგირება ამ და სხვა შემთხვევაში სათანადოდ მკაცრი არ ყოფილა. Am საკითხის მიმართაც ყველანი ალბათ უნდა ვიყოთ დაინტერესებულები, რა თქმა უნდა, როგორ წარიმართება, ვინაიდან არის ნამდვილად საკმაოდ მძიმე ბრალი და ამ შემთხვევაში მათ უტყუარი მტკიცებულებებით უნდა დაადასტურონ, რომ ნამდვილად ადგილი ჰქონდა ჯგუფური ქმედებას, ორგანიზებულ ქმედებას, ასე ვთქვათ, კომისიის წევრების მიმართ იძულების მოტივით. მთელი სისტემა ეხლა ჩასაფრებულია, რომ იმ აჰმედ იმამგულიევს არ მიცეს კენჭისყრის საშუალება. Აი, მოიტანეთ შემდეგი. ერთი თვის წინ უგულავა ნაციონალური მოძრაობის გამგებლობის კანდიდატის აკმამედ იმამგულიევის რეგისტრაციიდან მოხსნა საპროტესტებდა. მაშინ ნაციონალებმა სასამართლოში საქმის მოგება ასე იზეიმეს. ამჯერად იმავე სასამართლოში ახალი საქმით და სულ სხვა სტატუსით გიგი უგულავას ელოდებიან.